მაგრამ აი ქალაქებს შორის არის ხვაობა ძალიან დიდი რა. ედინბურგი არის მაღალი საზოგადოების ქალაქი. გლაზგო არის მუშათა კლასი. თვითონ ქალაქებს შორის არის ძალიან დიდი დაპირისპირება რა. ედინბურგი გლაზგოს თამაში არის, ავი, აი ყველაფერს უდრის რა ეგ თამაში რა. მთელი სეზონი ვერც ერთი თამაში ვერ მოიგოს გლაზგომ, მაგრამ ედინბურგს უნდა მოუგოს. იგივე აქვს ზუსტად ედინბურგს. შეიძლება ბოლო ადგილზე გავიდეს, მაგრამ გლაზგოს უნდა მოუგოს რა. ძალიან დიდი დაპირისპირება და ძალიან დიდი თვითონ მოთამაშეებში როგორი ის არის, ცი, აი გლაზგოდან ედინბურგში წასვლა აი ძალიან ისეთ რამეთ ითვლება რა, აი შეწერხურის თავს გესრია, ხო? ძალიან ცუდი რამეა. თვითონ მოთამაშეები არ ხდება რა, ესე ხშირად, რა, ძალიან იშვიათად რა. არის რა თქმა უნდა იყვნენ ხო მოთამაშეები იქაც. მაგრამ ის არის რა, ძალიან ერიდებიან მაგას რა. არა, და ორი შოტლანდიის ნაკრებია ხო რეალურად? მაგრამ რა არის, თვითონ აი გლაზგოს მოთამაშეებს ვინცაც ნაკრებში უთამაშია, ანუ აი თითქოს წენითაც უთქვამთ, რომ აი აზრი არა აქვს რა გლაზგოს რა წარმატება ექნება, ზუსტად იგივე ექნება ედინბურგსაც რა. აი გლაზგომ რო სულ ჩემპიონატი მოიგოს, აი რასაც მიაღწევს, იგივეს მიცემენ ედინბურგსაც, იმიტომ რომ ორივე ერთი ქოლგის ქვეშ არის რა. ორივე არის იმის შოტლანდიის ფედერაციის და ამ ორი გუნდით კეთდება ნაკრები. ეს ორივე გუნდი იმისთვის არსებობს, რომ შოტლანდიის ნაკრები შეიკრიბოს და ამიტომ რომელ გუნდსაც არ უნდა კონდეს წარმატება, კი ერთმანეთს ეძებენ, მაგრამ ერთმანეთის საქმეს აკეთებენ რა. ანუ ერთი მოიგებს თუ მეორე მოიგებს, დაფინანსება იქნება თუ რაც იქნება, ორივეს ერთნაირად გაეზდება ყველაფერი და ერთნაირად ექცევა ფედერაცია. კონტრაქტსაც რო აწერეხ გლაზგო ვორიორსში, აწერ შოტლანდიის ფედერაციასთან და არა გლაზგო ვორიორსის პრეზიდენტთან რა. არ არის ეს კერძო კლუბი რა, ფრენჩაიზია კავშირის რა.